ვისაიცა ამი თითოეული ადამიანი ადამიდან მოყოლებული ჩვენ ღმერთმა გავხადა სიდიადის თანამონაწილე. არა მარტო სიდიადის თანამონაწილე, არამედ სიდიადის თანამოქმედი. რა იგულისხმება ამ სიდიადეში? ეს სიდიადე არის მსგავსება ღვთისა. როგორც მამები გვასწავლია, ამ შემთხვევაში წმინდა გრიგოლ ნოსელი ის განმარტავს, რომ ყველაზე დიდი წყალობა, ყველაზე დიდი სიდიადის თანამოქმედება ადამიანისათვის არის მსგავსება. რატომ? იმიტომ, რომ ხატება არის მდგომარეობა, რომელიც დაცემითაც კი არ შევღალულა, მაგრამ მსგავსება არის ის მდგომარეობა, ის მოცემულობა, ის წყალობა, როდესაც ადამიანს აქვს საშუალება და აქვს იმის უნარი, რომ მიემსგავსოს ღმერთს. შეიძლება ითქვას, ღმერთმა ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს ჩვენი გასაკეთებელი დაგვიტოვა. ეს არის ძალიან დიდი წყალობა, ეს არის მოწყალება ღვთისა. რატომ? იმიტომ, რომ ერთ-ერთი შეხვედრის დროს ჩვენ ვახსენეთ, ესეთი პერიფრაზი გავაკეთეთ, რომ ღმერთმა მოსე წინასწარმეტყველი დაპატიჟა პიროვნულ პერსონალურ გამოფენაზე. რატომ პერსონალურ გამოფენაზე? იმიტომ, რომ მოსე წინასწარმეტყველი არის წინასწარმეტყველი, რომელიც ჭალებშია წინასწარმეტყველი. სინამდვილეში მოსე წინასწარმეტყველი არ საუბრობს წინასწარ, არამედ არის წარსულის მეტყველი. და წარსული არის ის ღვთისათვის, ხოლო ჩვენთვის საცნაური უფლის გამოცხადებით, რასაც ჰქვია სამყაროს შექმნა. ამიტომ ვერავინ გაიგებდა ამ დიდი და დიდებული ამბის შესახებ, თავადვე ღმერთს, ანუ შემოქმედს, რომ არ განეხილებინა მოსესათვის ეს. ეს, როგორც მაშინ შევადარებთ, გავს იმ მდგომარეობას, როდესაც ესა თუ ის მაესტრო მიყვარს ადამიანს ამა თუ იმ ტილოსთან და ეტყვის, რომ ამგვარად და ამგვარად შეიქმნა მისი ფერწერული ნაწარმოები და ნაშრომები. რატომ? იმიტომ, რომ ღმერთი მიდის მოსესთან, ღმერთი მიდის მოსესთან და ეუბნება თავდაპირველად ღმერთმა შექმნაც ადამიანს. სიმდაბლით ამბობს და არამბობს, რომ შეუქმენიც ადამიანს. შემდეგ ამბობს, რომ გამოიყო ხმელი და რომ შეიქმნა წვანილოვანი. და ამის შემდეგ შეიქმნა ყველაზე დიდი შედევრი, შეიძლება ითქვას, ადამიანი. და წყალობა ღვთისა ვლინდება იმაში, რომ ღმერთმა ეს შედევრი, ამ შედევრად ჩვენ შექმნა და ეს შედევრი ჩვენვე მოქცა და თან მოქცა საშუალება, შეიძლება ითქვას, მოქცა ფუნჯი, რომ ჩვენ ეს შედევრი დავასრულოთ. ეს გავს იმას, რომ ნებისმიერი შედევრი, რომელიც მსოფლიოში ცნობილია, ლეონარდო და ვინჩის ვერ მოგცემდა ჩვენ ფუნჯს და ვერ გვეტყოდა, რომ ჯოკონდა დაგვესრულებინა. ვერც მიქელანჯელო მოგცემდა ჩვენ ფუნჯს და ვერ გვეტყოდა, რომ სიქტის კაპელა დაგვემთავრებინა. ვერც რაფაელი მოგცემდა ჩვენ ფუნჯს და ვერ გვეტყოდა, რომ რომელიმე სერია მისი მადონებისა დაგვესრულებინა ჩვენ მადონალიტა, ერთ-ერთი ცნობილი მისი ფერწერული ტილო. ამიტომ ვერც ერთი გენიოსი ვერ გააკეთებდა ამას და ჩვენ გამოუცდელებს ვერ მოგვანდობდა ამ ტილოს და ვერ მოგცემდა ფუნჯს, მაგრამ ღმერთმა მოგცა ჩვენ შექმნა შედევრად და მოგცა ფუნჯი, ანუ პიროვნული ნება, და მოგცა საშუალება იმისა, რომ ეს შედევრი დავასრულო და ბოლომდე მივიყვანოთ. და თუ ამას ხატრული ტერმინით ვიტყვით, ბოლო ბლიკიც კი გავაკეთოთ აი ამ ტილოს, რასაც ქვია ღვთის ხატება და შემდგომ მსგავსება. და მსგავსების ტილოზე, ანუ ალეგორულად ვამბობ, ფერწერულ ტილოზე, ანუ ღვთის ხატებაში და მსგავსებაში, რა არის ბოლო ბლიკი? ბოლო ბლიკი არის ცხონება, ანუ გამხთობა და ბოლომდე მიმსგავსება ღვთისა. ამიტომ აი ეს სიდიადე არავის მიუცია ჩვენთვის გარდა ღვთისა. და ვერავინ გააკეთებდა ამას, რაც ღმერთმა აღასრულა. ეს ერთ-ერთი უდიდესი სათნოება და ერთ-ერთი უდიდესი მოწყალება ღვთისა, რომელიც გამოვლინდა ამ შემთხვევაში. მაგრამ მოგვანდო ჩვენ ღმერთმა აი ეს ყოველივე, მოგვანდო ამხელა პასუხისგებლობა. რა მდგომარეობა აქვს ღმერთს, თუ ამას ადამიანურად ვიტყვით? ღმერთს სურს, რომ აი ეს შედევრი უბრალოდ არ დაზიანდეს, არ გაფუჭდეს, არ დამახინჯდეს. ამიტომაც ღმერთი ადამიდან მოყოლებული ჯერ კიდევ ედემში ამ შედევრს უფრთხილდება, ანუ თითოეულ ჩვენთაგანს გვიფრთხილდება და ყოველთვის ყურადღებას გვაქცევს. ყურადღებას აქცევდა ედემში და ედემის მიღმაც გვაქცევს ყურადღებას, და ეს ყურადღება ვლინდებოდა ადამთან მიმართებაში შემდეგ სიტყვებში: ადამ სათხარ.
ადამიანს არხარეს არის ძალიან ღრმა სიტყვები. ეს სიტყვები გაისმა ადამიანის ბახში მას შემდეგ რაც ადამიანმა შეცოდა ანუ გაფუჭება დაუპირა აი ამ ფერწერულ ტილოს რასაც ქვია ადამიანი და პიროვნული ნება. პიროვნული ნება გაუღმართა მან ეს და მან შეგღალა ის ფერწერული ტილო რასაც ქვია მსგავსება ღვთისა. მაგრამ ხატება არის იმგვარი ქმნილება, იმგვარი შედევრი, რომელსაც ვერაზროს დააზიანებს ადამიანი, როგორც არ უნდა მოინდომოს მას. მას ამის ხელმწიფება არ გააჩნია უბრალოდ. და მას მიმართა ღმერთმა, ადამიანს ათხა. მოგესალმებით, ღმერთმა შექმნა რა ყოველივე ეს და არის რა ამ სიდიადის ავტორი შეიძლება ითქვას და თანამონაწილე, თანაშეგირდი გამხადა ჩვენ რა ამ ყოველივეში. იცი სად არის ადამიანი, მაგრამ როგორც მამები განმარტავენ, ეს არის გარკვეულწილად საყვედურნარევი კილო და ტონი. ადამ ის გააფუჭე, რაც ყველაზე ძვირფასი იყო. ამიტომ უფრთხოდა ღმერთი აი ამ შედევრის გაფუჭებას, როგორც უკვე ვთქვით და ფიქრობს დღესაც ამაზე, რომ ეს არ დაზიანდეს. და დღევანდელ სახარებაში ჩვენ აი ამ სიტყვებს გვეუბნება უფალ თითოეულ ჩვენთაგანს და ეს არის იმ სიტყვების მსგავსი, რომელი სიტყვებიც გაისმა სახარებაში ადამიანს ათხა. და ეს არის შემდეგი სიტყვები. შენში არსებული ნათელი ხომ არ დაგიბნელებია? იხილენ უკვე ნათელი, რომელიც შენ შორის არის, არ დაბნელდეს. აი ამ სიტყვებს გვეუბნება ჩვენ უფალი. ამიტომაც თითოეული ჩვენთაგანის ღვაწლი და ვალია ის, რომ აი ეს ფუნჯი ღირსეულად ავიღოთ ღვთისგან, ანუ პიროვნული ნება. შემდგომ წარმართოთ სწორად. ანუ მისი სწავლების თანახმად, ანუ მისი ოსტატობა ვისწავლო და გავაგრძელოთ შესაბამისად ცხოვრება. და რომ აი ეს შედევრი, რასაც ქვია მსგავსება, იქნეს ნათელი და აი ამის მოწოდება და კურთხევა ჩვენ მოგვესახთისგან. ესე ვწყინებდი ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რაითა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა, ზესათასა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმიდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.